შეძლებული ოჯახი სოფლად და ქალაქად დღეს ახალმა მემარჯვენეებმა საკუთარი საარჩევნო სლოგანი და პროგრამა წარადგინეს. სამოქმედო გეგმა ასგვერდიანია და 10 პუნქტს მოიცავს. გამარჯვების შემთხვევაში პარტია ამორჩეველ შემოსავლების ზრდას, დასაქმებას, მაღალხარისხიან სამედიცინო მომსახურებას, ხელმისაწვდომ განათლებასა და ბიზნესმენთა ინტერესების დაცვას პირდება. მემარჯვენეების საარჩევნო პროგრამის მიხედვით შეძლებული ოჯახი ეს არის ოჯახი, რომლის მინიმალური შემოსავალი 1000 ლარი იქნება. სამოქმედო გეგმა და სლოგანი ჟურნალისტებს დღეს დავით გამყრალიძემ პარტიის ცენტრალურ ოფისში გააცნო. 4%-ამდე შემცირებას ვაპირებ. ასევე განათლება. ჩვენი საქმიანობის შედეგად საქართველოში ყველა ოჯახი ცხოვრობდა შეძლებულად, სოფლად იქნება ეს თუ ქალაქად. ამაზე აგებული, ამას ემსახურება ყველა ის ინიციატივა, ბიუჯეტის ხარჯვა, ყველა პრიორიტეტი, რაც ამ პროგრამაშია ჩადებული და მე მგონი ყველაზე აქტუალური და საინტერესო ადამიანებისთვის არის ის, რომ ცხოვრობდნენ შეძლებულად საკუთარ ოჯახებში. ეს გახლავთ ყოვლის მომცველი პროგრამა, სადაც ყველა დაინტერესებული ჯგუფი, ყველა სეგმენტი ქართული საზოგადოებისა თავისთვის საინტერესო გზავნილს ამოიკითხავს ყველა მიმართულებით და ფიქრობ ამ მხრივ ერთ-ერთი ყველაზე სოლიდური პროგრამა იქნება წინა საარჩევნო პერიოდში პოლიტიკურ პარტიებში.